ქამიტებს ორი მამა ყავთ? რა მოხდება თუ კი კაცობრიობის უძველესი მეგალითური ცივილიზაციები და ლეგენდარული გიგანტები არა მითოლოგიის, არამედ ჩახლართული ბიოლოგიური მუტაციის შედეგი იყო? დღეს, როდესაც გენეტიკოსები საიდუმლო ლაბორატორიებში უძველეს გენომს შიფრავენ, ისინი აწყდებიან ანომალიებს. კაცობრიობის ისტორიისა და გენეტიკის გადაკვეთაზე არსებობს ერთი უმნიშვნელოვანესი საიდუმლო, რომელიც პირდაპირ კავშირშია წარღვნის შემდგომ გენეტიკურ ამბებთან. გადმოცემის თანახმად ნოეშვილების ცოლებს კონკრეტული სახელები ჰქონდათ. სემის მეუღლეს ერქვა სეთქელებაბი, ქამის მეუღლეს ერქვა ნეალთემოკი, ხოლო იაფეტის მეუღლეს ადათანესისი. თუ ამ ისტორიულ რელიგიურ მოცემულობას თანამედროვე გენეტიკის ენაზე ვთარგმნით, უაღრესად საინტერესო სურათს მივიღებთ, რომელიც ხსნის კაცობრიობაში უცნობი არამიწიერი გენეტიკური კომპონენტის არსებობას. გენეტიკაში ცნობილია, რომ მამრობითი ხაზი Y-DNA გადაეცემა მხოლოდ მამიდან ვაჟიშვილს, ხოლო მიტოქონდრიული ხაზი მეტა-DNA მხოლოდ დედიდან ქალიშვილს. უძველესი გადმოცემით წარღვნამდე დედამიწაზე მძვინვარებდა დაცემული ანგელოზები და ადამიანთა ასულთა კავშირი, რის შედეგადაც დაიბადნენ გიგანტები, ნეფილიმები. ვინაიდან დაცემული ანგელოზები სულიერი არსებები იყვნენ, მათ არ გააჩნდათ მიწიერი Y-DNA და მეტა-DNA. მათი ზემოქმედება ადამიანის გენომზე იყო სუფთა წყლის ავტოსომური და სტრუქტურული, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, გარეგნობა შეცვალეს, მაგრამ გენეტიკური კოდი ვერ გადასცეს. ცოტა უხეშადაც რომ ვთქვათ, ავტოსომური გენეტიკა არის ყველა წინაპრის გენეტიკის დაჯამება, რომელიც ადამიანის გარეგნობაზე, ნიჭზე, ჯანმრთელობის პრობლემებსა თუ სხვა დეტალებზე ახდენს გავლენას. ქამის მეუღლე ნეალთემოკი ატარებდა სწორედ მიტოქონდრიულ მეტა-DNA გენეტიკურ კოდს. ის სისხლით ნაწილობრივ უკავშირდებოდა წარღვნამდელ იმ პოპულაციებს, რომლებშიც ნეფილიმთა ავტოსომური გენი იყო შერეული. შესაბამისად, მას არ შეეძლო გადაეცა მისი ვაჟებისთვის არა დედამიწიერი ნეფილიმური Y-DNA. მან ქამის ხაზში, ანუ ქამიტებში შემოიტანა უნიკალური ავტოსომური ნაზავი, ეგრეთ წოდებული +1 მამა, რომელიც დედამიწისეული გენეტიკის ჯაჭვიდან ამოვარდნილია. ანუ რომ ავხსნათ, ყველა ქამიც ყავს ავტოსომურად 2 მამა და 1 დედა. ერთი მამა ქამი და მეორე ნეალთემოკის წინაპრის ნეფილიმთა გენი, რომელიც არამიწიერია, მაგრამ არსებობს. ეს ხსნის იმ ფენომენს, თუ რატომ გამოირჩეოდნენ ქამის შთამომავლები, მაგალითად, ნიმროდი, ანაკიმები, ზეზიმები და სხვა განსაკუთრებული ფიზიკური მონაცემებით, მისტიკური ცოდნითა და გიგანტიზმის გამოვლინებით. ეს იყო არა მამრობითი ხაზის, არამედ მდედრობითი ავტოსომური გენეტიკის დამსახურება. თანამედროვე გენეტიკოსები ხშირად აწყდებიან ანომალიებს, რომელთა ახსნაც ოფიციალურ მეცნიერებასაც უჭირს. როდესაც მეცნიერებმა ძველი დნმ-ის ნიმუშების განსაკუთრებით ახლო აღმოსავლეთისა, აფრიკის და მელანეზია, პოლინეზიის პოპულაციების კვლევა დაიწყეს, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ქამიტების, აღმოაჩინეს ეგრეთ წოდებული ghost პოპულაცია, ან უცნობი ჰომინი X-ი. ეს არის გენეტიკური კვალი, რომელიც ათეისტი მეცნიერების ენაზე თუ ვიტყვით, არ ეკუთვნის არც ნეანდერტალელს, არც დენისოველს, არც ჰომო საპიენსელს თუ სხვა სახეობებს. ეს არის ზუსტად ის უცნობი არამიწიერი წარმოშობის მქონე გენეტიკური კომპონენტი, რომელიც ავტოსომურ დონეზე შევიდა ადამიანის გენომში წარღვნამდე და ნეალთემოკის დამსახურებით გადარჩა ქამიტურ ტომებში. სანამ სემისა და იაფეტის ხაზები ინარჩუნებდნენ უფრო მეტად ადამიანისეულ გენომს, ქამის ხაზმა ნეალთემოკის მეშვეობით შეინარჩუნა ის მისტიური დაცემულ ანგელოზთა მიერ დატოვებული გენეტიკური კვალი, რომელსაც დღეს მეცნიერები ანომალიურ ჰომინი X და ghost პოპულაციას უწოდებენ. გამოიწერე ჩვენი არხი და დაელოდე უფრო მეტ საინტერესო ვიდეოს.